ახლა კი დროა ჩვენი მორიგი სტუმრები წარმოგიდგინოთ ეთერ ჭელიძის იუბილესთან მიმიძღვნილი საღამო გამართება დღეს 8 საათზე მაქსი კლუბში და მე მივესალმები მის ქალიშვილს ნინო ელბაკიძეს და მომღერალ დათო ძიძი გურ ძალიან დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ მომბრძანებისთვის და წინასწარმეტად დიდი წარმატება გისურვოთ დღევანდელ საღამოზე და მოგივოცოთ ეს საიუბილეო თარიღი რა თქმა უნდა მინდა რომ თავად მოუყვეთ მაყურებელს მსმენელს თუ რა ტიპის საღამოელის მაქსი კლუბში დღეს 8 საათზე თბილისელებს დღეს არის დედაჩემის დაბადების დღე აქედან გამომდინარე მე გადავწყვიტე რომ რახან საიუბილეო თარიღი დაემთხვა 75 წლის თავი ეს ცოტა უფრო ისე აღმენიშნა ფართო მასშტაბით ესე ვთქვათ და ნუ გვექნება ასეთი საღამო იქნება კონცერტი იქნებიან ჩვენი ესტრადის წარმომადგენლები იმღერებენ ეთერის სიმღერებს სხვადასხვა თაობის რა თქმა უნდა სხვადასხვა თაობის როგორც ახალგაზრდები ისე რა თქმა უნდა ჩვენი თაობის წარმომადგენლებიც და Ну, რა თქმა უნდა, ეს დღე ჩემთვის არის სასიხარულო, იმიტომ რომ დედაჩემის სიმღერებს მაინც დავიწყება არ უწერია და ეს ძალიან მიხარია. რა თქმა უნდა, თავისებურად ზევდიანიც. ის რა ჩემ გვერდზე არ არის, იმიტომ რომ პირველ რიგში ის ხომ მაინც დედა იყო ჩემი და უკვე შემდგომაც. თუ შეიძლება გითხარით, ვინ გაუწია ორგანიზება თავად ამ საღამოს? ამ საღამოს ორგანიზება გაუწია ქალბატონმა ნანა ცინცაძემ, უნიჭიერესმა პოეტმა, მუსიკალური ნაწილი ეკუთვნის ქალბატონ მარინა ხაკაიას და ასევე დაგვეხმარა ღონისძიების ეს ვთქვათ ყველაფერში ბექა ხალათაშვილი. მადლობა სუხდი ამ ადამიანებს. ძალიან კი. თქვენ საერთოდ კიდევ ერთხელ შევახსენებთ მაინც მაყურებელს რომ დღეს მაქსი კლუბში 8 საათზე გამართება ეს საღამო და ნებისმიერ სულს შეუძლიათ ძილს ალბათ ხო? და მინდა გავეხსენო თქვენი ერთ-ერთი ინტერვიუ, რომელშიც ამოვიკითხე, რომ რა თქმა უნდა თქვენ ძალიან ამაყი ბრძანდებით, რომ ქალბატონ ეთერ ჭელიძის ქალიშვილი ბრძანდებით, მაგრამ არანაკლებ სიამაყით ივსებით, როდესაც თქვენს ქალიშვილზე არის საუბარი, ანა სირაძეს გულისხმობ, რომელიც ძალიან ბევრ სიმღერას ასრულებს მისი ბებიის შემოქმედებიდან და ალბათ ამ საღამოშიც მიიღებს იგი თავად მონაწილეობას. კი, რა თქმა უნდა, ყველაზე ბევრ სიმღერას ჩემი შვილი ასრულებს, რა თქმა უნდა, მის რეპერტუარში არის ეთერის ისეთი სიმღერებით, რომლებიც აი მხოლოდ ერთხელ აქვს თვითონ დედაჩემს ნამღერი. და ესეთი ფართო მასებისთვის არ არის ცნობილი. მინდა კითხოთ ასევე იმ პროექტზე, რომელიც უკვე პროცესშია, უფრო მასშტაბურ კონცერტზე იგეგმება მუშაობა და ვფიქრობ, რომ თქვენ როგორც ბრძანეთ უკვე წინამოსამზადებელ ეტაპსაც გადის ეს დავარქვათ ასე, წინამოსამზადებელიც არის და ნუ რა თქმა უნდა დაბადების დღე არის პირველ რიგში და კი, რა თქმა უნდა ქალაქის მერია დაახლოებით ესე მაისის ბოლოს უკვე გრანდიოზო ანუ სპენელს კიდევ ელის ძალიან ლამაზი მუსიკალური საღამო. მე მინდა ბატონ დასწრული შესრულები ცოცხალი ბენდი. იმ სიმღერასთან დაკავშირებით, რომელიც დღეს ჩვენ გილის მაყურებელს მოუტანთ, მართლაც რომ განსაკუთრებული შემთხვევაა, რადგანაც გაუჟღერებელი სიმღერა ჟღერდება პირველად ჩვენ გილის მაყურებლისთვის და სულ ახახანს დაასრულეთ ამ სიმღერაზე მუშაობა. რატომ იყო აქამდე გაუჟღერებელი და რატომ გაჟღერდება დღეს პირველად ჩვენს ეთერში? ხო, ეხა პირველი რიგში მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. გაუჟღერებელი ალბათ ეს ქალბატონ ინოს უნდა ვკითხოთ, მაგრამ ჩემი ბრალი. თუმცა მაინც კარგად დაემთხვა თარიღს და კი, ძალიან კარგად დაემთხვა და ძალიან ჩემთვის ძალიან სასიამოვნო იყო და ძალიან დიდი პატივია, დიდი მადლობა ინოს, რომ აი სიმღერა მომცავე და მომიწია ამ სიმღერის შესრულება. სიმღერა არის ბათუმის თემა. კი, აი ეს იდეა იცით, საიდან წარმოიშვა ჩვენ რაღაც ქონდა ბათუმში ესეთი საგასტროლო ვოიაჟი და რაღაცნაირად ისე ხდებოდა ხოლმე რომ ჩემი ქალიშვილი ანი და დათო უფრო ისეთი აქტიური მოსიარულეები იყვნენ ბათუმის ბულვარში და მე სიცხეს ვერ ვიტანდა მე უფრო ნომერში ვიყავი ხოლმე და აქედან გამომდინარე რაღაც უცებ აი ბათუმის ბულვარში ვარ ბათუმ ესე დათო მეთქი ერთი ძალიან ლამაზი სიმღერა აქვს დედაჩემს მეთქი ბათუმის ბულვარზე და მოდი მაგრამ ლექსი ქალბატონმა ნანამ დაწერა ცინცაძე ახალი სული ჩაუბერეთ მე მგონი ამ სიმღერას და მე მგონი კარგი იქნება მსმენელი. დიდი მოუთმენლობით ველოდი ამ სიმღერის გაჟღერებას და დადგა ის მომენტი და გისმენთ ყურადღებით და კიდევ ერთხელ მინდა წარმატება გისურვოთ ბანო. დიდი მადლობა. გისმენთ ბატონო დათო. დიდი მადლობა.
მოვდი არ ბულვარში ფიქრებ შეკართული არასდროს არ მდოვებს აქ ჩემი წარსული დაღლცრევლებისგან ძველი ხეივანი ჩემი და ბულვარის ერთი ბაემანი დაღლცრევლებისგან Zveli heivani, ce mi da bulvaris, o baimani. Meșen tana lersi, dahlilin clavedi, Kolaskam socnebi, plavia lersebi, Șestauz gamaxene, șveni șehvedrebi, I se da ghița hrești, Și-n agar dam cu debii, Dar îți răbne ghițca, Zmeni hei vani, Ce mi da bună viz, Volupa e mani. Am cu cef și-a vibli, Zarsul ze picrebi, Şi-nţahez vixene, da mainţ micrebi. Dar îţi răm lebiţca, Tvieli heimani, Ce-mi da bulvari, Erti baemani. Dar îţi răm lebiţca, Tvieli heimani, Ce-mi da bulvari, Meșen tana mersi, dahli clavebi, Kvalaskam socnebi, clavia lersebi, Șestauz gamaxenez, Čveni șehvedrebi, I sevda gidzahe, Șen agardam hudebi, Dahli sremlebiska, Zveli heivani, ce mi da bulvaris, o baemani. Ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა.